ძალიან საჭირო დოკუმენტს მოვაწერეთ ხელი, მაგრამ პირველ რიგში მინდა აქაურ მოსახლეობას მიულოცო ამ ცენტრის გახსნა, იმიტომ რომ ეს არის მულტიფუნქციური, ასე ვთქვათ, დაწესებულება. ჩვენ რასაც ვაპირებთ მემორანდუმის ფარგლებში არის ის, რომ გამოვიყენოთ ეს ინფრასტრუქტურა და შიგნით არსებული სივრცე იმისათვის, რომ ჟვანიას სკოლამ გააქტიუროს თავისი, ასე ვთქვათ, პროგრამები ამ კონკრეტულ რეგიონებში და რაც უფრო ახლოს იქნება სოფელთან და იმ დასახლებებთან, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ, ჩვენთვის არის ეს პრიორიტეტი. სახელმწიფო ენის სწავლება ნამდვილად არის ქვეყნის პრიორიტეტი, ეს არის ნამდვილად დიდი დახმარება და ხელშეწყობა ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ამიტომ მაქსიმალურად მოხდება ამ სივრცის ათვისება იმისათვის, რომ ქართული ენა ვასწავლოთ ყველას, ვისაც ეს სჭირდება, ვისაც ამისი სურვილი აქვს და დავაინტერესოთ ეს ადამიანები და დავანახოთ რეალურად აი საჭიროება სახელმწიფო ენის ცოდნის, რომელიც მათ შემდგომ უკვე დასახლებაში გამოიყენებდა. ჩვენ კაზრეთის საზოგადოებრივ ცენტრში ვაფორმებთ დღეს ამ მემორანდუმს მიზნით, რომ იუსტიციის სამინისტრომ უკეთესად შეძლოს თანამშრომლობა ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლასთან და იმისთვის, რომ განათლების სამინისტრომ უკეთესად შეძლოს იმ ძლიერი ინფრასტრუქტურის გამოყენება მთელ საქართველოში, რომელიც იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოს აქვს. ჩვენ შარშანდა წელს ავაშენით და გავხსენით არაერთი საზოგადოებრივი ცენტრი, არაერთ დიდ ქართულ სოფელში, ისეთებში, როგორიც არის არამხოლოდ კაზრეთი, არამედ მაგალითად გეგუთი, კაჭრეთი, ნუკრიანი, შილდა, დუისი და ბევრი სხვა, თუნდაც კორბოული იმერეთში და დღეს მდგომარეობით 25 ასეთი დიდი სოფელი სარგებლობს ძლიერი ინფრასტრუქტურით, სადაც 300-ზე მეტი სახელმწიფო სერვისები გაიცემა. წლის ბოლომდე ცენტრები აშენდება, შენდება და გაიხსნება უკვე დამატებით 7 სოფელში და ეს ინფრასტრუქტურა მინდა რომ ყველა სამინისტრომ გამოიყენოს იმისთვის, რომ სახელმწიფო ახლოს იყოს ხალხთან. ამ ცენტრში და დანარჩენ სხვა ცენტრში უკვე ქართულის კურსები აქტიურად იქნება იმისთვის, რომ ყველა ეთნიკურმა უმცირესობამ იცოდეს, ქართული არის წარმატების საწინდარი, ქართული სწავლა არის ჩვენთვის პრიორიტეტი იმისთვის, რომ იპოვოს სამსახური, დასაქმდეს საჯარო სამსახურში და მიიღო სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობა. ქართულის გარეშე ეს შეუძლებელია. ამიტომ ყველას ექნება დღეიდან უფრო აქტიური საშუალება ამ სოფლის ცენტრებში ქართული ენა ისწავლოს.